გოგი და ჩინუ დღეს ვისწავლოთ მარცხვებზე სახალისო გზა არის ბაღიდან სამზარეულოში ნაზი და კაშკაშა გავეცნოთ ფერს და გავსინჯოთ. გოგი ამბობს მოდივართ წავიდეთ მარცხვების ბუჩქებთან სადაც სისხი ვრწყინავს ვიღებთ ახალ წვნიან და ნოღიერ მარცხვებს. მარცხვები ნამდვილი მოვლენა და გემრიელი თვრილმანია. ამოიღე გარეცხე, ჩამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ბოჭკიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. ჩინუ ამბობს გათვალე როგორ წინავენ მარცხვები მდოგვანად ვნებიან. ვიღეთ მათ თხილად თითოეული ცალ-ცალკე შეხედე ამ თასს თითქმის დასრულებულია. ამოიღე გარეცხე, ჩამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ბოჭკიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. გოგი გვიჩვენებს მომზადებულნი გავარეცხოთ მარცვლები სუფთაა ეს ადვილად ჩანს. ჩინუ ფრთხილად გარეცხე კარგად ახლა მზად არის ჭამისთვის ან მსუბუქი კერცისთვის. ამოიღე გარეცხე, ჭამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ჩუქშიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. გოგი ამბობს გავაკეთოთ სმუზი ნაზი და კრემოვანი ახალი მარცხვებით ეს იქნება საოცარი. ჩინუ ერთზე და ამათ თაფლს შეურიეთ ყველაფერი ტკბილი და გემრიელი. ამოიღე გარეცხე, ჭამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ლუჩიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. გოგი გვიჩვენებს დღეს დავამზადოთ ჯემი მარცხვებით, შაქრით და ლიმონით ვითამაშოთ. დაამუშეთ, ავრიეთ, გააცხელეთ. მალე გვექნება ჯემი, მოდი შეხედე. ამოიღე გარეცხე, ჭამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ბუჩქიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. ჩინუ ამბობს შენი ყვირია ხუჭეს რა სიამოვნე ნამდვილი ემონება. ქავსად დუსტეს მაცასმელი მარცხვები გამრიელია ჰონგელია. ამოიღე გარეცხე, ჭამე და გააკეთე ბაღის მარცხვები კარგი მიზეზისთვის. ბუჩქიდან თასამდე რასაოცარი სილამაზე მარცხვები ძალიან კბილია, სუფთა სიამოვნება. მაშ არსა იუსიამოვნეკ ნაგოგი თრბაზი და კაშკაშა გოგი და ჩინუს გელერქაქ სულ მთაი ბაღიდან სახარუნომდე ჩვენი სიამოვნე მარცვლების თოვღე დასლავალი ჰოხ დასრულებულია.